რამდენიმე წლის წინ თხეში მივდიოდი. ბილიქს ოდნავ ავწდი და უცებ უჩვეულოდ ტკბილი, მომაბეზრებელი სუნი ვიგრძენი. ცნობის მოყარეობა მძლია, ბუჩქები გადავწიე და გვამი ვიპოვე. როგორც ჩანს, კაცი დიდი ხნის გარდაცვლილი იყო და საშინლად გამოიყურებოდა. დასიებული, მომწვანო მუშაო ფერის იყო სხვადასხვა გამონადენით. ადგილობრივი ველური ბუნებაც კარგად იყო ნადიმზე რამდენიმე დღის განმავლობაში. პოლიციას დავურეკე და მათ მითხრეს, რომ იქ დარჩენილიყავი სანამ არ მოვიდოდნენ. რადგან შორს ვიყავი, მათ მოსვლას დიდი დრო დასჭირდა, დამნელდატიდეს და ძალიან დიდხანს ბიჯეკი მასთან ერთად სიბნელეში. აღმოჩნდა, რომ თავი მოუკლავს. ამის შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში სიზმარში ვხედავდი. ის მელაპარაკებოდა და არც ისე სასიამოვნო რაღაცებს მეუბნებოდა. ძირითადად გაბრაზებული იყო, რომ მისი განსასვენებელი დავარღვიე და ამიტომაც ჩემი თავის მოკლა უნდოდა. ალბათ ეს ყველაფერი მხოლოდ ჩემი ფანტაზია იყო, მაგრამ იმ მომენტში ეს ძალიან საზარელი იყო. ის დღემდე დროდადრო მესიზმრება და ეჭვი არ მეპარება, რომ დღესაც დამესიზმრება. მას შემდეგ რაც ეს დავწერე. მეტი საშიში ვიდეოსთვის დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დატოვეთ კომენტარი.